შედავის კონო ყურებჩესვენების საათს მე ჟურნალისტი ლადობიჭაშვილი ვარ დღევანდელი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი აქ გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი უმრავლესობიდან თამარ მურალოვა რომელიც ასევე არის ფრაქცია კონსერვატორების თავმჯდომარე დღევანდელი ქალბატონო თამარ მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი დავიწყოთ პირველ რიგში რიგარეში საკრებულოს ხდომა დამთავრდა რამდენიმე წუთის წინ რა საკითხები იყო გამოტანილი და რა რით იყო განპირობებული რომ რიგარეში საკრებულოს ხდომა დაინიშნა ამ საკითხების დასამტკიცებლად იახ. დღეს რიგარეშეს ხდომა ჰქონდა საკრებულოსი, ეს განპირობებული იყო იმ აუცილებლობით, რაც კონკრეტულად ბიუჯეტში ცვლილებებს შეეხება. აუცილებელი იყო ბიუჯეტში გარკვეული თანხების დაახლოებით 2.600.000 ლარის ასახვა, რომელიც შეეხებოდა როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ისე სხვა სოციალურ საკითხებს და აი ამ ძირითადად ამ თემებზე იყო დღევანდელი რიგარეშეს ხდომის საკითხები. დიახ. რა შეეხება სიტუაციას როგორია დღესდღეობით, მაგალითად, იგივე მათ შორის საკრებულოს დეპუტატები საუბრობენ შეუსრულებელ დაპირებებზე, განსაკუთრებით მერის კომენტარები მოყავთ, რასაც ისპირდებოდა, მაგალითად, იგივე თუნდაც გორში თუ რა უნდა გაკეთებულიყო და ამოწმებენ უკვე და არ არის ის გაკეთებული, საქმეც არ არის დაძრული. აი მსგავსი შენიშვნები თუ გაქვთ თქვენ გორის მუნიციპალიტეტის მერის მიმართ, არ როგორ აფასებთ ოპოზიციის და ოპონენტების კრიტიკას, როდესაც მიუთითებენ მერს, რომ ის დანაპირებს არასრულებს? მე არ ვიცი ახლა ოპოზიცია კონკრეტულად რაზე მიუთითებს, თუმცა მე შემიძლია თავამად გითხრათ, რომ წლევანდელი ბიუჯეტი უკვე 50 მილიონ ლარს მიუახლოვდა, ასეთი ბიუჯეტი მართლაც არ აღქონია ჩვენი მუნიციპალიტეტის ისტორიაში და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ასეულობით პროექტი ხორციელდება, აქვე მინდა დავამატო, რომ გვაქვს სამოქალაქო ბიუჯეტი, სოფლის პროგრამები დაემატა კიდე მიმდინარე წელს და ასეულობით ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება და თუ დაუშვათ ახლა დღესდღეობით ჯერ არ მიმდინარეობს რომელიმე პროექტი, ეს არის ნიშნავს, რომ ის არ გაკეთდება მიმდინარე წელს, იმიტომ დღესაც კიდევ აგერეკ ფონდებიდან მოწოდებული პროექტების დადგენილება მივიღეთ, დავამტკიცეთ და უამრავი პროექტი კეთდება, ტენდერი გამოცხადდა, ტენდერი დამთავრდა, უამრავზე გამოცხადებულია, უამრავზე კიდევ გამოცხადდება, ისე რომ შემიძლია, აი თამამად შემიძლია გითხრათ, რომ მიმდინარე წელი აი უამრავი ძალიან სასიკეთო პროექტებით, სასიკეთო საქმეებით იქნება დატვირთული. ასე რომ აი ამ ნაწილში მე ნამდვილად ვერ დავეთანხმები ოპოზიციას. ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდარი იქნება შესრულებული სამუშაოებით მიმდინარე 2019 წელი. დიახ, ხშირ შემთხვევაში სწორედ ოპოზიციას უწევს სამწუხაროდ, უпроსტოდ საქართველოსში არის ეს პრაქტიკა, რომ ძირითადად ოპოზიცია აკრიტიკებს ხოლმე და მაგალითად აღმასრულებელ ხელისუფლებას, თუმცა ასევე რატო არ ხართ აი ამ რეჟიმში, იმიტომ რომ საფუძველს არ გაძლევთ კეთდება საქმეები, თუ უბრალოდ მაინც ხელისუფლების ნაწილად განიხილავთ აღმასრულებელ, უпроსტოდ თანაგუნდელ თანაგუნდელობის პრინციპის გამო დინარი არ არღვევთ სწორედ ამ თანაგუნდელობის პრინციპს და ერიდებით გაკრიტიკებას, მაგალითად გარკვეულ საკითხებზე, მათ შორის ალბათ შენიშვნები თქვენს გაქვთ, მაგრამ ამას არ აძლევთ ისეთ საშუალებას, უпроსტოდ არ გამოხატავთ ისეთი ფორმით, როგორც გამოხატავენ ოპოზიციის წარმომადგენლები, თუნდაც საკრებულოს ხდომაზე საკითხის დაყენები, თუნდაც სამსახურებთან მიმართებაში პრეტენზიები და მოთხოვნა დაბარება მათი საკრებულოს ხდომაზე, ამას უმრავლესობა არ მიმართავთ და რატომ? აი ეს არის ძალიან საინტერესო. მე ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით ახლა ამ შენიშვნებში, იმიტომ რომ უმრავლესობის წევრები არნიშნავს იმას, რომ ჩვენ შენიშვნები არ აგვაქვს, პრეტენზიები არ აგვაქვს და ჩვენ არასდროს არ ვამბობთ იმას, რომ ყველაფერი იდეალურად კარგად არის და ყველაფერი ისე არ, რომ ჩვენ შენიშვნები არ აგვაქვს რაღაცა გარკვეულ საკითხებზე, თუმცა ჩვენ გვაქვს შეხვედრები, გვაქვს შეკრებები, ისე რომ ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე ძალიან წავეთ გამოთოთ კიდეც, ძალიან ბევრ საკითხებზე შენიშვნებიც გვაქვს, ისე რომ ამას მოვიმენთ. აი საკრებულოს ხდომაზე. თუ საჭიროა საკრებულოს ხდომაზე, როცა საჭიროა და საკითხი მოითხოვს და იმას ნამდვილად ჭირდება შენიშვნა და პრეტენზიის გამოთქმა საჭირო, არც ამას არ ვერიდები და როცა ხა დაუშვათ საკითხი გავლილია კომისიურად, კომისიაზეა მიღებული, შემდეგ უკვე საკრებულოზე გამოდის, ხო? იქ ნამდვილად ხა მე მაგის ადგილს ვეღარ ხედავ, იმიტომ რომ ყველა საკითხი აბსოლუტურად გადის კომისიას, ბიუროს და თუ რაიმე შენიშვნები და პრეტენზიები გვაქვს, იქ ითქმება, იქ ვამბობთ ამ ყველაფერს. იქ ჩვენ არავინ არ არც იქ და არც საკრებულოს ხდომაზე არავინ არ გუშლის, თუმცა ჩვენ საკრებულოზე უკვე საკითხები კიდევ ვიმეორებ, გაგვაქვს უკვე აბსოლუტურად შესწავლილი.
ისე რა ხა საკრებულოზე ხა ვიღაცის მოსაჩვენებლად რაღაცა ხმაურს დაატეხო ეს ნამდვილად ხა რაღაცა არასწორად მიმაჩნია მე. აი მაგალითად მოდით ახლა გავაკეთოთ ერთგვარად სულ ანალიზი. მაგალითად თქვენი გადასახედი და რომელი სამსახურები არიან კარგად მუშაობენ ნორმალურად და რაღაც გარკვეულწილად პრეტენზიები გაქვს სამსახურებთან მიმართებაში თუ არსებობს ესენი? რაც შეეხება აი ამ სამსახურებთან მიმართებაში, სიმართლე გითხრათ, ახლა სულ რამდენი თვე, ახლა 2 თვე, მე-3 თვე რაც დაიწყო ახლა ახალი საბიუჯეტო წელი, ჩვენ ამ საკითხებთან სამსახურებთან დაკავშირებით წლის განმავლობაში გვაქვს ანგარიშები დაწეული მუშაობის შესახებ, ისე რომ თუ ჩვენ რაიმე შენიშვნები გვაქვს, ქონია, გვაქვს და გვექნება, არ ვიხევთ არასოდეს უკან, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ თუ რამეზე თვალს დავხუჭავთ, ეს გაფუჭებული საქმე მე ისევ ჩვენ წაგვადგება ცუდად ხომ ეს? ამიტომ ჩვენ ყველა სამსახურთან მიმართ ვიქნები ძალიან ვართ და ვიქნები ძალიან კრიტიკულები და ძალიან ობიექტურები. მოერიდებით ახლა დასახელებას თუ არ გინდათ რომ დაასახელოთ მაგალითად. აი შემიძლია რაღაცა გარკვეული დროის შემდეგ ჩვენ ალბათ მე აი მაგალითად გასული წელიც რომ 2018 წელიც შეგვიძლია რომ ანალიზისთვის ავიღოთ თუ მაგალითად პრობლემაა ის რომ ახალი საბიუჯეტო წელია და 2 თვეა ჯერ გასული, შეგვიძლია გასული წელიც მოვიშველიოთ იმისთვის რომ ერთგვარად ჩამოვაყალიბოთ პოზიციები. დიახ. კი ბატონო, თუმცა გასულ წელთან დაკავშირებითაც ახლა მე ვერ ვიხსენებ, რაღაცა გარკვეული შენიშვნები ყოველთვის გქონია. კიდევ ვიმეორებ, როგორც ბიუროს ხდომაზე, ისე კომისიებზე, თუმცა მე ხაი ვერ ვიხსენებ რაღაცა ისეთ მნიშვნელოვან შენიშვნას, ვერ ვიხსენებ, თუმცა იყო რაღაცა გარკვეული პროექტები შავარნები, აი ამასთან დაკავშირებით ქონია ჩვენ გარკვეული შენიშვნები, იყო რაღაცა რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელმაც რაღაცა პატარა უკან დაწევა განიცადა და აი ამასთან დაკავშირებით ქონია ჩვენ შენიშვნები და შემდეგ გამოსწორებული საინტერესოა ასევე ინიციატივები, რომელიც შემდეგ საკრებულოს დღის წესრიგში დგება, მათ შორის რამდენი ინიციატივის ავტორი ხართ, საკმაოდ საინტერესო იქნება თქვენი მხრიდან ამის მოსმენა. რა ფაზებს გადის ეს ინიციატივები? ანუ რასაც დაიწყებს თამარ მურალოვა, მაგალითად იგივე ფრაქციის შიგნით, ანგნებავთ კომისიების შიგნით, ან უმრავლესობის შეხვედრაზე, ბოლომდე გაგაქვთ თუ კორექტირება შეაქვთ ამ თქვენს ინიციატივებში და რა ფორმით დგება საკრებულოს დღის წესრიგში? შემიძლია გითხრას, რომ ინიციატივებს ჩვენ არავინ არ გვითვლის, აბსოლუტურად თავისუფალია ჩვენ ინიციატივების დაყენებაში. კონკრეტულად რაც შეეხება დავუშვათ ფრაქციის საქმიანობას, ხო, ფრაქციის ხდომები, ასევე ხალხთან ურთიერთობა, ხალხთან ხალხის ჩართულობა მუნიციპალური საქმიანობაში, ასევე სხვა განცხადებები, მოხსენებითი ბარათები, ეს ყველაფერი ხო ჩვენი საქმიანობის ერთგვარი ნაწილია, ხო? ჩვენ ამას აბსოლუტურად თავისუფლები ვართ ამაში. ბევრი ინიციატივა დაგვიყენებია, აგერ მუშაობთ კიდევ რაღაცა გარკვეულ ინიციატივებზე, თუმცა მე შემიძლია ვთქვა, რომ ხშირად ეს ინიციატივები გარკვეულ ფინანსებს მოითხოვს. აიცით, ახლა ბიუჯეტი, რომელიც უკვე გაწერილია, თუ ბიუჯეტის ნაწილში რაღაცა გარკვეულ ძალიან დიდ ცვლილებას არ მოითხოვს, ის ინიციატივები, რა თქმა უნდა, ხორციელდება იმავე წელს, მაგრამ თუ დაუშვათ რაღაცა დიდ ცვლილებას მოითხოვს ბიუჯეტის, ის უკვე სამომავლოდ უკვე გათვალისწინებულია. აი ბოლო ინიციატივა, რომელიც დააკმაყოფილა საკრებულომ ან განხილვის ეტაპზე, რომელიც თქვენ გეკუთვნით. ჩვენ აი ზუსტად ახლა დღეს გავამზადეთ ერთ-ერთი საკითხი სოციალურ საკითხებს შეეხება და აი ახლა უახლოეს მომავალში გვეცადინება ამას მიიღებს თუ არა ამას ანუ სოციალური დახმარების სოციალური საკითხებთან მიმართებაში რატო იყო პრობლემა და რატო დააყენეთ? მაგალითად სოციალური პროგრამა აქვს მერიას, ანუ დამატებით შედის კიდევ ეს ერთ-ერთი, მაგალითად თუ მუხლი არა, ერთ-ერთი საკითხი იქნება, რომელიც სოციალური წესის გაცემას უკავშირდება, თუ სწორად ხდები? დიახ, ეს არის საკითხი, რომელიც არ არის დამატებით, უბრალოდ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ შეიძლება იქ რაღაცა პატარა კორექტირება, პატარა ცვლილება შევიტანოთ, ისევ და ისევ ჩვენი მოსახლეობის აკეთილდღეობა და ვთვლით, რომ აი ეს ცვლილება ბიუჯეტში ძალიან დიდ ცვლილებას არ მოითხოვს და აი ვნახოთ და მერე შემდეგ შეხვედრაზე ამაზე გეტყვით და ვიამბობთ კიდეც. დიახ. როგორც მათყობინებენ, კი ბატონო, შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ გადაცემა. დიახ. რაც შეეხება სწორედ საკრებულოს ბიუროებს, მაგალითად ფრაქციებს, უფრო სწორად ფრაქციებზე გადავიდეთ, რადგან ბოლოს პრაქტიკულად კრიტიკა არ ჩერდება ამ ფრაქციების მიმართ. ხუთი უმრავლესობამ შექმნა, ოპოზიციას ჰქონდა, თუ არ ვცდები, ერთი იყო დარჩენილი ოპოზიციიდან, ეხლა მეორე შეიქმნა და მთლიანობაში 7 ფრაქცია.
ფრაქცია, აქედან ხუთი უმრავლესობის მიერ შექმნილი ფრაქციები, რას აძლევს გარდა იმისა, რომ ხელფასები გაქვთ საკრებულოს წევრებს, ფრაქციების გარეშე შეიძლება თუ არა იგივე საქმის გაკეთება, რაც გადასახადების გადამხდელებს საკმაოდ ძვირი გვიჭდება. Ფრაქციები და ფრაქციების ხელმძღვანელობა, ესენი პოლიტიკური დატვირთვის მატარებელი ორგანოა, თვითონ ფრაქცია. Პოლიტიკური დატვირთვა აქვს ისე, რომ ეს კანონშია გაწერილი და ამისი აუცილებლობა. კი ბატონო, შეგვიძლია გავაკეთოთ. კანონიდან გამომდინარეც არის აუცილებელი, ხო? Მე ვერ ვიტყვი, რომ ფრაქციების არსებობა საკრებულოში რაღაცა დამატებითი ტვირთია მეთქით უნდა. ხლა გასაგებია, რომ გადამხდელები ჩვენ ხელფას გვიხდიან, მაგრამ იმის თქმა, რომ ფრაქციები არაფერს არ აკეთებენ, ეს ცოტა ძალიან ისეთი თამამად ნათქვამია რა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ფრაქციების ხელმძღვანელობა და თვითონ ფრაქციების შემადგენლობა, ხო, ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებთ. იგივე წეღან ვახსენე, ხო, უამრავი საკითხია, რომელიც ფრაქციებს გამოაქვთ, როგორც დაუშვათ საკრებულოს ხდომებზე, ისე ბიუროს ხდომებზე, ფრაქციის ხდომებზე, უამრავი საკითხის მოხსენებითი ვარათის სახით, განცხადების სახით, ინიციატივის სახით შედის. ასევე ფრაქციები ყურადღებას ვადევნებთ, როგორ მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები, ზედამხედველობას ვახორციელებთ ამ კუთხით. პატარა რაღაცა ესეთი ხარვეზის აღმოჩენის შემთხვევაში ვაყენებთ ამ საკითხს, როგორც უმრავლესობის შეხვედრებზე, ისე თვითონ ჩვენთან ორგანოში, საკრებულოში და ასე შემდეგ. ისე რომ ფრაქციები არაფერს არ აკეთებენ და ხელფას ისე იღებენ, ამის თქმა ნამდვილად ამაზე ვერ დაგეთანხმებით. და ფრაქციის, ანუ განსხვავდება მაგალითად თქვენი ინიციატივები, როგორც საკრებულოს დეპუტატის და ფრაქციის თავმჯდომარის ინიციატივები ერთმანეთისგან. აი, რა საჭიროა თქო ამ გადასახედიდან ვამბობ მე სწორედ, რომ საკრებულოს წევრს შეუძლია თუ არა დააყენოს იგივე ინიციატივები. დიახ, საკრებულოს წევრსაც შეუძლია რომ დააყენოს, მაგრამ ფრაქციას კანონმდებლობით მინიჭებული უფლება გვაქვს, რომ ჩვენ გქონდეს ფრაქცია. Politikori datvirtvis matarebelia frakcija da ai amason pro frakcija meti zala aqs meti shezdzlebloba aqs da upro meti sheudzlia ro sakrebulos mushaobashi tsvili sheitanos. Dia, tumtsa soret frakcija aertsenebs ertnaeri khedvis ertnaeri ai amas ver vitqit soret kartolotsne bolos ratsvlebebi chevida kanonshi romlis mikhedvitats magalitat martvel partias romelis chevidnen kartuli otsnebidan პარტია ქართული ოცნებიდან შემდეგ ახდნენ სწორედ კოალიციის, ასე ვთქვათ, მაგალითად თქვენ არიყავით, ხო, კონსერვატორების პარტიული სიით წარდგენილი თვითმმართველობის არჩევნებზე. მე კონსერვატორების სიით ვიყავი წარდგენილი. მაგალითად ასევე იყვნენ წარდგენილები მწვანეებით, ასევე იყვნენ დიახ, პარტიის წევრები გახდნენ. მე ვიყავი კონკრეტულად კონსერვატორული პარტიის თავმჯდომარე ვიყავი, წევრები ვინც არიან ჩემთან ფრაქციაში, ისინც იყვნენ პარტიის წევრები იმ შემთხვევაში, როცა ჩვენი ფრაქცია დარეგისტრირდა და ესეინც ახლა რომელიც რაც შეეხება მწვანეებს და სოციალ-დემოკრატებს, ისინიც გახდნენ პარტიის წევრები. თუმცა ჯერ საკრებულოს წევრები გახდნენ და შემდეგ გახდნენ პარტიის წევრები. თუმცა მე შეიძლებათ ახლა შეხედულება და გახდნენ იმ პარტიის წევრები, ქონდათ კონსულტაციები, ქონდათ რაღაცა საერთო ხედვები ჩამოუყალიბდათ, რაღაცა საერთო აზრები გაუშვათ, საერთო პოლიტიკური ხედვა გაუშვათ. აი ფრაქციის წევრებს, ვინც ახლა ამ ფრაქციებში არიან გაერთიანებული, გახდნენ შემდეგ ამ პარტიის წევრები. დიახ. დღეს მაინც მაგალითად იგივე ნაციონალური მოძრაობა მართველი პარტიის გენიშვერს ხელს რა, დროსაც მათ ფრაქცია დაეშალა და ერთი მანდატი დაკარგეს ირმა ამბარდნიშვილის სახით, რომელიმაც პარტია დატოვა და საკრებულოს დამოუკიდებელი წევრის სტატუსით აგრძელებს მუშაობას. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე, როდესაც ოპოზიცია საუბრობს სწორედ რომ ქართულ ოცნებას უნდა ოპოზიციის დასუსტება, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია საკმაოდ სუსტად არის. 8 კაცია ოპოზიციიდან, 40 კაციან საკრებულოში და 32-ია მართველი პარტიიდან. მე გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის დაშლაში არავითარი წვლილი ასე ვიძახი, რომ მართველ პარტიას არ მოძღვის, იმიტომ ჩვენ უმრავლესობით ვართ წარმოდგენილი საკრებულოში და აი ნამდვილად უმრავლესობას არანაირი აზრი არ ჰქონდა ამ ფრაქციის დაშლას. თვითონ წევრმა ქალბატონმა ირმა აბარნიშვილმა გადაწყვიტა, რომ უნდა გამოსულიყო და დაეტოვებინა ფრაქცია, მიიღო ეს გადაწყვეტილება, დაიშალა ფრაქცია. და ხა აი ამ შემთხვევაში, ხო, მართველი პარტიის როლი
ნამდვილად არ გამოიხატება, აი ეს შემიძლია. კი ბატონო, მოდი კვლავ დაუბრუნდეთ მოსახლეობის პრობლემებს და განწყობებს და ასევე თქვენს მიერ მიცემულ დაპირებებს. თვითმმართველობის არჩევნებზეც საკმაოდ აქტიურად იყავით ჩართული, მათ შორის როგორც თქვენს კამპანიას, ასევე მერის კამპანიაში ციხებდით მონაწილეობას. რასაც პირდებოდით, დღეს რა ეტაპზე გაქვთ შესრულებული? Ისიც რა თვითმმართველობის არჩევნებიდან აგერ მეორე წელი მიმდინარეობს ჯერ, ფაქტიურად 2 წელიწად ნახევარზე მეტი კიდევ წინა გვაქვს, ასე რომ ახლა მე ვერ ვიტყვი რომ ჩვენ რა დაპირებას გავეცით აი ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში ყველაფერი უკვე შესრულებულია, თუმცა მე შემიძლია გითხრათ რომ ისეთი ტემპით მიმდინარეობს, აი ყველა ის სამუშაოები რაც დაპირებად იქნა გაცემული არჩევნების პერიოდში აბსოლუტურად აქტიურად მიმდინარეობს და მე დარწმუნებული ვარ რომ აი ჩვენი უკვე ამ წლის იმეს უკვე საკრებულოს ვადის გამოწურის შემდეგ მე ალბათ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ თამამად გვექნება სათქმელი რომ ჩვენ ნამდვილად შევასრულოთ ის დაპირებები რაც გავეცით წინა საარჩევნოთ. წეღანაც ვთქვი და ახაც ვამბობ რომ 50 მილიონამდე გაიზარდა ჩვენი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და უამრავი ასობით პროექტი ხორციელდება. ხა მე ამას არ ვიძახი მარტო სიტყვის მასალად, ვისაც უნდა დაინტერესებულ შეუძლია ნახოს რამდენი პროექტი ხორციელდება, რამდენი ძალიან დიდი პროექტი, რამდენი აი თვითონ სოფლებში აბსოლუტურად გაშლილია უამრავი პროექტი. ორი მხარე ამას გეთახმებით, ორი მუნიციპალიტეტის გაერთიანების შედეგად რა თქმა უნდა ჯამურა და ჯამდა და სუბსიდირებაც ცენტრალური ბიუჯეტიდან, ასევე რეგ ფონდიდან და სხვა მუნიციპალური ფონდიდან უფრო გაიზარდა შესაბამისად მოსახლეობის რაოდენობის ტერიტორიული საზღვრებიდან გამომდინარე, მაგრამ ამას შეეწირა გორის შემთხვევაში თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, ორი თვითმმართველი ერთეული ჰქონდა ჩვენ ქალაქ გორის მუნიციპალიტეტის მერია და გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა, რომელიც სოფლებზე იყო ფოკუსირებული. თქვენ სწორედ ამ დანაწევრ ვიდრე საკრებულოს წევრი გახდებოდით, ამ დანაწევრებულ ორ თვითმმართველი ერთეულიდან ერთ-ერთში რაიონში და გიწევდათ მუშაობა, როგორ ფიქრობთ, რომელი უფრო ეფექტური სერვისების მიმწოდებელი იყო, ერთიანი მუნიციპალიტეტი თუ განცალკევებული მუნიციპალიტეტი? აი შემიძლია გითხრა რომ ხა აი მაგ კუთხით რომ ორი მუნიციპალიტეტის შეერთებამ რაღაცა ისეთი ხარვეზი შექმნა რომ აი ამაზე შეიძლება ვიფიქროთ, აი ნამდვილად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აბსოლუტურად ხო როგორც ქალაქში ისე რაიონში ხორციელდება ის პროექტები, ის პრობლემები რაც არის გვარდება, ისე რომ გითხრათ რომ ამან ძალიან ისეთი ხელი შეუშალა და რაღაცა ძალიან დიდ პრობლემაში ვართ გადავანილები, ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი. კი, ის ორი ბიუჯეტი გაერთიანდა და ამ ორი ბიუჯეტის გაერთიანებას კიდევ ხედავთ რამდენი მილიონი ლარი დაემატა დღეის მდგომარეობით და პლუს ამას დაემატა ქონდა სამოქალაქო ბიუჯეტი, რომელიც მხოლოდ ქალაქში ხორციელდებოდა მიმდინარე წელს სოფლების მასშტაბითაც დაიწყეთ განხორციელება და ამას დაემატა კიდევ სოფლის პროგრამების ამოქმედება და ისე რომ შეიძლება თამამად ითქვას რომ აქ ქალაქი და რაიონი თანაბრად სიტუაციაშია. თუმცა მუნიციპალიტეტი არის სერვისების მიმწოდებელი და მაგალითად ინფრასტრუქტურის კუთხით ფაქტია რომ ამ სერვისების მიმწოდებელს საკმაოდ უჭირს თუნდაც ზედამხედველობის სამსახურს, თუნდაც ინფრასტრუქტურის სამსახურს, რადგან გაზრდილია, თქვენ საუბრობთ და გეთანხმებით, რომ რაოდენობრივად ინფრასტრუქტურული პროექტები გაზრდილია და ამ შემთხვევაში სწორედ როდესაც გაორმაგებული ბიუჯეტი და გაორმაგებული და ასე თქვა ტერიტორიულ საზღვრებში მიმდინარე პროექტებზე ხშირ შემთხვევაში ეფექტიანობას კარგავს სწორედ ის რომ მაგალითად ვერ ასდიან ამ კონტროლს და ხშირ შემთხვევაშია თუნდაც ატენდერო ხარვეზები, ხშირ შემთხვევაში სწორედ სამშენებლო კომპანიები, რომლებიც შემდეგ ტოვებენ პროექტებს და მიდიან, ეს უცხო არ არის ნამდვილად და დამეთანხმები თუნდაც რამდენიმე კილომეტრში სადგურის საბავშვო ბაღი გვაქვს ამის ნათელი მაგალითი. ის რომ დავშოთ რომელიმე კომპანია რომელიმე პროექტს ვადამდე ადრე ტოვებს, ახლა ეს მუნიციპალიტეტების შეერთებით გამოწვეული პრობლემა არ არის, ეს პრობლემები ძალიან ბევრ თვითონ ორგანიზაციას აქვს რაღაცა გარკვეული პრობლემები, რომელიც შემდეგ სამწუხარო თავიდან არჩენს და მერე შემდეგ უკვე რაღაცა გარკვეული პროცესების შემდეგ ჩნდება უკვე ეს ყველაფერი. ისე რომ მე მანდ ახლა მუნიციპალიტეტის შეერთებით გამოწვეულ პრობლემას
Magalte zedam khedelobis samsakhuri, magar rodesats aris 50 proekti, zedam khedelobis samsakhuri, romelis praktikulat ar shetsvlila tu ar tu ar chtebi raodenobrivat, anu umnishvelo damateba, magram erti da igive anu misi efekturoba bevrat upro magalia 50 proektis shemtkhovashi, vidre 100 proektis shemtkhovashi, albat dametankhvit. Ratkmaunda getakhmabit magaze, magram faktiurat chertsda, rats iqo khalakis da Rajonis, საერთო რაოდენობა თანამშრომლობისა ფაქტურად შეერთდა. Იგი ის რაოდენობა ემსახურება მაშინ კომპეტენციის ნაკლებობა გვაქვს ამ შემთხვევაში ფაქტია რომ გამოჩნდა რომ ამ კუთხით არის პრობლემები. ხა ესეთი ცოცხალი ორგანიზმი ახლა მუნიციპალიტეტის მუშაობა ახლა თქვათ ვერ ვიტყვით ახლა ჩვენ რომ აი რაუშთ რაღაცა პროექტი ნუ შეიძლება იქ რაღაცა მეორე კიდევ საკმაოდ საინტერესო თემაა ცოტა დრო გვაქვს და მინდა მოასწრო ეს საკითხი თუნდაც მუნიციპალური აიპები მაგალითად საბავშვო ბაღების გაერთიანება როდესაც ამ საბავშვო ბაღების გაერთიანებაში არიან თანამშრომლები და მაგალითად საბავშვო ბაღების სარემონტო სამუშაოებს ან გარკვეულ წილად მშენებლობებს უკავშირდება. შემდეგ ეს გადადის ინფრასტრუქტურის სამსახურზე. ფიქრობ თუ არა რომ მაგალითად სერვისის მიმწოდებელი აიპები სრულყოფილად გამართულად ფუნქციონირებდნენ ისე რომ მაგალითად ტენდერებსაც ისინი აცხადებდნენ. უნდა დადგეს თუ არა ეს საკითხი რომ მაგალითად რო არის პასუხისგებელი ფაქტია რომ ისეთ საკითხებზეა ეს გაერთიანება პასუხისგებელი რასაც ჩვეულებრივად გაართმევენ თავს საბავშვო ბაღის გამგე ებიტუ დირექტორები, რასაც ართმევდნენ, უბრალოდ ერთხელ შემოექცა ტენდერების გამოცხადება, ძირითადად ამას ვხედავთ გარეთვალიდან. საინტერესო იქნება თუ არა და დააყენებთ თუ არა ამ საკითხს, ან იმშელებთ თუ არა ამ ინიციატივაზე, რომელიც ეხება რომ მაგალითად თუნდაც ტენდერები გამოაცხადონ და უზრუნველყონ სამშენებლო სამუშაოებზე მეთვალყურეობაც საბავშვო ბაღებზე, სწორედ ამ აიპმა. Ара, ну ახლა ამ მეტაზე ნამდვილად თამაში მე ვერ დაგეთანხმებით, თუმცა საბავშვო ბაღები და ასეთი აიპები გარკვეულ სერვისებზე თვითონ აცხადებენ ტენდერებს. მაგალითად არაცხადებენ სარემონტო სამუშაოებს. არაცხადებენ, დიახ. Რა პრობლემაა? ეს ინფრასტრუქტურული პროექტები მოიხსენებათ ეს ამ ყველაფერსა თვითონ. თუმცა არსებულ ფონზე ხალბატონად ამერ. მე თუ მაგალითად თუ დაინტერესდებით, ეს არ არის მაგალითად სიზმარი არ მინახია მე და იქიდან არ ვაყენებ ამ საკითხს. შიგნითაც არის ამაზე აქტიური საუბრები იმის შესახებ, რომ სწორედ ერთ სამსახურზია ძირითადი დარტყმა მიხენებული ამ კუთხით და ხშირ შემთხვევაში სწორედ ხარვეზებსაც ვერ იცილებენ თავიდან შემდეგ. და რამდენი სამსახური რამდენი ყოფილების დამატება დაჭირდება. არ მაგალითად არ დაჭირდება, თუ იქნება მიზნობრივი მაგალითად აქ და ამ აიპებში დროშის მქნეველებს შევამცირებთ და პროფესიონალებს წავწევთ წინ, ხუთკაციანი ჯგუფი ან ოთხკაციანი ჯგუფი სპეციალისტებთან გასავლელი საკითხია ეს, სავსებით საკმარისი იქნება რომ ამ საკითხს მიაქციოს ყურადღება. დიახ. პროექტიც გააკეთოს, ექსპერტიზაც გააკეთოს, ტენდერიც გამოაცხადოს, მშენებლობა ეს ძალიან ისეთი რთული პროცესია, ახლა ამას საკმაოდ ისეთი მიდგომა სჭირდება, ამას მთელი სიფრთხილით და სერიოზულად მიდგომა სჭირდება, რომ ისე რომ ხა საბავშვო ბაღის აიპმა დღეს აიღო და თვითონ გამოაცხადოს ტენდერი და მე ყველაფერი რამდენად შეიძლება. თუ მე გადასა თუ გვაქვს ჩვენ თუ ჩვენ გვაქვს ეს სერვისი, მან სწორედ სრულყოფილად უნდა აიღოს ამ სერვისის მიწოდებაზე პასუხისგებლობა. გასაგებია, მაგრამ ეს ცოტა შორსწასული თემაა და ამაზე შეიძლება ამაზე ფიქრი, შეიძლება ამაზე ეს ცოტა ისე შორს მსჯელობა. თუმცა არ არის ახლა ისეთი საკითხი, მაგრამ ისე რომ ახლა დღეს მე მის გითხრათ მეთქი, დღეს რომელი მაიპმა სამშენებლო სამუშაოები თვითონ აწარმოოს, ამისთვის ნამდვილად არც რესურსი არ აქვს ადამიანური ამისი ამ წუთში აიპებში და არც ამისი ხარჯები არ არის დაწერილი და ისე რომ ეს ალბათ ქალბატონო თამარ პრაქტიკულად რასაც გვეუბნეოდნენ სწორედ უბრუნდები იმ საკითხს რომ მუნიციპალიტეტების გაერთიანებით ჩვენ მაგალითად იგივე ადმინისტრაციულ თანხებს დავზოგავთ, ეს თანხებიც ვერ დაიზოგა, იმიტომ რომ თუ მეტი არანაკლები არ არის, რაც საცალკე მუნიციპალიტეტში და თანამშრომლების რაოდენობა ქონდა აიპების შეტყვით. არა, გარკვეული თანხები როგორ არ დაიზოგავთ, თქვათ ესეც არ არის. გარკვეული თანხები ამ შეერთების შედეგად გაიზარდა თანამშრომლების რაოდენობა აიპებში უფრო მეტად. Ну, ეხა თუ საჭიროა, იმ აიპსაც თუ ჭირდება ადამიანური რესურსი, რა თქმა უნდა, ეხა ყველა აიპი ცდილობს რომ ისე წარმართოს თავისი მუშაობა რეფექტორი და ხარისხიანი იყოს და ეს
გაზრდას თანამშრომლების აქედან გამომდინარე ხდება. კი ბატონო, დავიდრე რეკლამაზე გავალთ, ბოლო კითხვა მექნება და თქვენ დაგემშვიდობებით. როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნების რეიტინგი მთლიანობაში როგორია დღეს? მაგალითად, ლადო კახაძე წარადგინეს მთაწმინდის მაჟორიტარულ ოლქში, ასევე შუალედურ არჩევნებში სხვა კანდიდატურები წარადგინა მართულმა პარტიამ და ყოფილმა პრემიერმა, დღეს უკვე მართულ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ყარიბაშვილმა. შემცირებულია თუ ერთ და იგივე ადგილზე ხართ, ცირდება თუ როგორია შკალა ეს რეიტინგის? თქვენ როგორ ხედავთ ამას? დღეს ლადო კახაძე წარადგინეს მთაწმინდის ოლქში, მართლა ძალიან ღირსეული კანდიდატურაა. იცით, ახლა აი სულთნის წინ საპრეზიდენტო არჩევნები ჰქონდა, როგორ გამარჯვებით დამთავრდა ეს არჩევნები ქართულმა ოცნებამ, იცით. რა თქმა უნდა, ახლა ეს პარტიული რეიტინგი ისეთია, რომ ქართული ოცნებისთვის საპრეზიდენტო არჩევნები არ გამოდგება იმისთვის, რომ ქართულ ოცნებას რეიტინგი აქვს. ქართული ოცნებაც კიფზე გადარჩა. ამის მომინდოდ არ გადარჩა. იყო რაღაცა ჩავარდნები, იყო რაღაცა პატარა ისეთი, თუმცა ცუდი არ იყო ეს ყველაფერი გამოსაფხიზლებლად. უფრო მეტი აქტიურობისთვის, უფრო მეტი მობილიზებისთვის, უფრო მეტი ბრძოლისთვის. და დარწმუნებული რა წეღა, რასაც ყველაფერი აი ეს თემა, რასაც ჩვენ ახლა საუბრობდით, ის რომ აი ეს უამრავი საქმე კეთდება და აი თუნდაც ის რომ ის სოციალური ფონი, რასაც ძალიან ხშირად ვლაპარაკობ და ვაპელირებთ, რომ ძიმე სოციალური ფონი გქონდეს, დარწმუნებული ვარ, რომ თანდათანობით ეს ყველაფერი გამოსწორდება, ჩადგება ალბათ რაღაცა კალაპოტში, ისე რომ თავმოთ შეგვეძლება ლაპარაკი ქართული ოცნების რეიტინგზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას შევძლებთ. ამას შევძლებთ, რომ ღირსეულად და არ ვამბობ ისე, რომ ვიღაცების მოსაჩვენებლად, რომ ნამდვილად ღირსეულად ისევ დაიბრუნოს ამ პარტიამ თავისი ღირსება და თავისი რეიტინგი. თუმცა არც ახლა არ გვაკლია, მაგრამ აი ვფიქრობ, რომ აი ეს წინ დარჩენილი ჩვენი პერიოდი, რაც ჩვენ გვაქვს, მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ძალიან ღირსეულად ვთქვათ, ვილაპარაკოთ ქართული ოცნების რეიტინგს. მადლობა, წარმატებები უნდა გისურვოთ. თამარ მურალოვა იყო გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე ასევე უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი და გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კობა ბერიანიძე შემოგვიერთდება. მასთანაც ვისაუბრებთ მუნიციპალიტეტში აქტუალურ საკითხებზე. რამდენიმე წუთში ვბრუნდებით.